განვა გრძელთ ჩვენს ლექციას და ეხლა საუბარი გვექნება პიროვნებებზე და მოგზაურობაზე. Რაც შეეხება ასე ვთქვათ მოგზაურებს, შეიძლება ითქვას, რომ არსებობს მოგზაურის ორი ტიპი, რომელიც ასე ვთქვათ ორი კატეგორია, რომელიც დაკავშირებული არის მის ეროვნებასთან. Მაგალითად, როდესაც ერთი ერის წარმომადგენელი მიემგზავრება უცხო ქვეყანაში და ამ შემთხვევაში ხდება ერთი კულტურის გაცნობა მეორეს მიერ და ასევე ხდება ურთიერთმიმოცვლა. Mis მეორე ქვეყანაც შესაბამისად ეცნობა იმ ქვეყნის კულტურას, რომლის წარმომადგენელიც მის ქვეყანაში არის ჩასული. Ну, აქ შესაბამისად საუბარი არის მწერლებზე, პუბლიცისტებზე და ასე შემდეგ. ნახავთ ჩვენ მერე ამას. Არსებობს აგრეთვე უძრავი მოგზაურის ტიპი, ანუ უძრავი მოგზაური. Მაგალითად, შეგვიძლია მოვიყვანოთ ჰუისმანსის რომანის პროტაგონისტი დიზისანტი და რომელიც ასე ვთქვათ სხვადასხვა ქვეყანასთან კავშირს ამყარებს სხვადასხვა ნივთის საშუალებით და ну თუ გაგტყვენის რომანი წაკითხული, ანუ მისი მთელი მისი სახლი, მთელი მისი გარემო, ბაღი, ყველაფერი, ანუ სადაც ის ცხოვრობს, როგორ არის ასე ვთქვათ გაჯერებული სხვადასხვა ქვეყნის კულტურული ნიმუშებით. Შეგვიძლია მოვიყვანოთ აგრეთვე მეორე მაგალითი, ეს არის კოლეტი, მწერალი ქალი, ფრანგი მწერალი, რომელიც მსოფლიოს გარშემო ასე ვთქვათ ტომებს კითხულობს და შორიდან ეცნობა უცხო ქვეყანას. მე-16 საუკუნეებში გვხვდება იმ ადამიანთა რიცხვი, რომლებსაც ანტიკური ხანის ასე ვთქვათ ნიმუშების თუ საოცრებების გაცნობის წყურვილი აქვს. Რომის იმიჯი ჰუმანისტებისთვის ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს იმათვის, ვინც არ დაიბადა იტალიელად და ვიცით ეს თქვენ, ასე ვთქვათ, ჰუმანისტებისთვის რენესანსის პერიოდში, ასე ვთქვათ, თუ რა დიდი როლი შეასრულა უცხო ქვეყნებისთვის, ევროპის ქვეყნებისთვის იტალიის გავლენა. Და რაბლე და ჯუბელი მაგალითად ძალიან დიდი ენთუზიაზმით სტუმრობენ რომს. მონტენიც ძალიან დიდი ასე ვთქვათ ინტერესით საუბრობს რომზე. Და აგრეთვე მე-17 საუკუნის პირველ ნახევარში აგრეთვე ამ ქვეყნით ინტერესდებიან ისეთი პოეტები, როგორებიც არიან სონტამანი, მენარი, სკარონი და ასე შემდეგ. რენესანსის პერიოდამდე და რენესანსის პერიოდში ისევ ასე ვთქვათ, როგორც პერიოდამდე, რენესანსის პერიოდამდე, ასევე რენესანსის პერიოდში და რენესანსის პერიოდის შემდეგაც მრავალი მხატვარი თავის განათლებას მხატვრობის სფეროში თვლის დაუსრულებლად, ასე ვთქვათ, თუ იტალიაში არ იქნება ნამყოფი. ანუ ეს ხელოვანები ხო, როგორც ვთქვათ, რენესანსის პერიოდამდე, ასე ვთქვათ, ეს იდეა გავრცელებული იქნება, ასე ვთქვათ, როგორც თქვა ეს მრწამსი გავრცელებული იქნება, როგორც რენესანსის პერიოდში, ასევე მერეც, რომ ხელოვანი დასრულებულად, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებულად არ თვლის თავს ხელოვანად, თუ მან ერთხელ მაინც არ ითვლის, ერთხელ მაინც არ ესტუმრა ამ ქალაქს. და ასეთები არიან მე-15, მე-16 საუკუნეში ფლამანდიელი მხატვრები და კიდევ ვთქვათ მე-17 საუკუნეში ვთქვათ შეგვიძლია დავასახელოთ ფრანგი მხატვარი, ერთ-ერთი კლასიციზმის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმომადგენელი, ნიკოლა ბუსენი, რომელსაც აგრეთვე შემდეგ ალბათ გვექნება ამაზეც საუბარი, ბალზაკმა მიუძღვნა თავისი ერთ-ერთი პატარა მოთხრობა. Და ოვერბეგი უფრო სწორედ ერთ-ერთ პროტაგონისტად გამოიყვანა ბუსენი. Აგრეთვე ოვერბეკი და კორნელიუსი ქმნიან ნაზარეველთა ჯგუფს, ასე ვთქვათ, ეკოლ ნაზარენ ფრანგულად.
მიღებულად და რაფაელის მხატვრობას უბრუნდებიან იქამდე სანამ თქვა ამას გააკეთებენ ინგლისელი პრე-რაფაელიტები. Ეხლა რაც შეეხება იოჰან ფრიდრიხ ოვერბეკს, ის იყო გერმანელი მხატვარი, ანუ რადგანაც ჩვენ ვახსენეთ ასე ვთქვათ ნაზარეველთა სკოლა, რომელიც კორნელიუსმა და ოვერბეკმა შექმნა, აგრეთვე მაშინ გავმარტავდი, რომ იოჰან ფრიდრიხ ოვერბეკი იყო გერმანელი მხატვარი, ნაზარეველთა ჯგუფის წევრი და ასევე ამ ჯგუფის ერთ-ერთი დამაარსებელი სხვა წევრებთან ერთად, მათ შორის კორნელიუსთან ერთად. Და თქვენ ხედავთ აქ მის ერთ-ერთ ნახატს, რომელიც შესრულებული არის 1811 წელს დაახლოებით და რომელიც წარმოადგენს ფრანც ფორის პორტრეტს, რომელიც აგრეთვე იყო მხატვარი და რომელიც აგრეთვე შედიოდა ამ ნაზარეველთა სკოლის, ასე ვთქვათ, ნაზარეველთა სკოლაში და თუ ნაზარეველთა ჯგუფში, სხვანაირად შეგვიძლია ვთქვათ. და რაც შეეხება ახლა ამ ნაზარეველთა მიმდინარეობას, ეს წარმოადგენს მიმდინარეობას ხელოვნებაში, რომელიც მე-19 საუკუნის დასაწყისში ჩამოყალიბდება 6 გერმანელი ხელოვანის ინიციატივით. Და ასე ვთქვათ, მათზე გავლენა მოახდინა როგორც კათოლიციზმმა, ანუ ეს იყო ასე ვთქვათ აი ამ ხელოვნებაზე გავლენას ახდენს როგორც ერთისმხრივ კათოლიციზმი, ანუ ეს გამსჭვალული არის რელიგიური იდეებით, და მეორისმხრივ მასზე გავლენას ახდენს რომანტიზმი და აი ამ ჯგუფს, ანუ აი ამ ხელოვანებს სურთ რელიგიური ხელოვნების ხელახალი აღორძინება ადრინდელი პერიოდის იტალიელ და გერმანელ მხატვრებზე დაყრდნობით. და თქვენ ხედავთ აქ მეორე ნახატს, რომელსაც ეწოდება ფრიდრიხ ოვერბეკის ნახატი არის აგრეთვე, რომელსაც ეწოდება იტალია და გერმანია და რომელიც დაახლოებით 1811-1812 წლებში არის შესრულებული. ანუ სწორედ ნაზავი, აი ამ სურათი გამოხატავს, ასე ვთქვათ, ნაზავს და სწორედ იმ იდეოლოგიას, იდეაზაც ატარებს ეს მიმდინარეობა, ანუ რელიგიური ხელოვნების ხელახალი აღორძინება ადრინდელი პერიოდის იტალიელ და გერმანელ მხატვრებზე დაყრდნობით. და ამ ჯგუფის ერთ-ერთი დამაარსებელი ფრანც ფორი, რომლის პორტრეტსაც თქვენ ხედავთ ეკრანზე, ფრანც ფორი ამბობს: მე გული მიმიწევს შუა საუკუნეების ეპოქისკენ, როდესაც ადამიანის ღირსება ჯერ კიდევ მთელი, როგორ ვთქვა, მთელი სიძლიერით იჩენს თავს. ანუ მე, ასე ვთქვათ, გული მიმიწევს შუა საუკუნეების ეპოქისკენ, როდესაც ადამიანის ღირსება, ასე ვთქვათ, სრულ სიძლიერეში იმყოფება, ანუ ვთქვათ, აღზევების პერიოდს აღწევს, თუ აღზევების პერიოდშია. ანუ ვთქვათ, კიდევ ერთხელ ვთქვათ, ეს ფრაზა გამოხატავს იმას, თუ აი სწორედ ამ ხელოვანების მიდრეკილებას შუა საუკუნეების მხატვრობისკენ. და ახლა ამ ხელოვანთა რიცხვში შედის როგორც ოვერბეკი, ასევე ფრანც ფორი, რომელიც დავასახელეთ, ლუდვიგ ფოგელი და იოჰან კონრად ჰოდინგერი. ანუ ძირითადად ესენი არიან ის მხატვრები, რომლებიც ჩადიან იტალიაში და სურთ ნეოკლასიციზმთან მიმართებაში ხელოვნების, ასე ვთქვათ, განვითარება, შეცვლა და შემდეგ, ასე ვთქვათ, მათთან ჩადიან აგრეთვე სხვა მხატვრები შეუერთდებიან ამ ჯგუფს და მათ შორის კორნელიუსიც. აქ თქვენ ხედავთ აგრეთვე ეკრანზე, ეს არის ფრიდრიხ ოვერბეკის ავტოპორტრეტი, რომელიც მან 1830 წელს დახატა. ეხლა რაც შეეხება, რომ დავუბრუნდეთ ისევ ჩვენ თემას, დანიელი მოქანდაკე თორვალდსენი იტალიაში სახლდება და
Copenhagenში მხოლოდ სიკვდილის წინ ჩადის. Ინიგო ჯონსმა ინგლისში მე-16 საუკუნეში პალადური სტილი ჩაიტანა. Ანუ ხედავთ ჩვენ რამდენად ვთქვათ დიდი როლი, რამდენად დიდ როლს თამაშობს ხელოვნებაში იტალია. მე-18 საუკუნეში ითვლება რომ დახვეწილი საზოგადოების, ასე ვთქვათ, წევრი, ანუ ის ინგლისელი, რომელიც მიეკუთვნება დახვეწილ საზოგადოებას, უნდა ცოტა ხნით მაინც აუცილებლად წავიდეს სამოგზაუროდ საფრანგეთში, შვეიცარიაში და იტალიაში. Და იშვიათად კიდევ ვთქვათ, თვლიან რომ ის უნდა წავიდეს აგრეთვე სამოგზაუროდ ესპანეთში და პორტუგალიაში. Მაგრამ ძირითად ქვეყანად ისევ რჩება იტალია, ну, აგრეთვე სახელდება საფრანგეთი და შვეიცარია. Ამ დროს ძალიან ბევრი ინგლისელს შეხვდებით ამ ქვეყნებში, ну, მათ შორის შეგვიძლია დავასახელოთ Thomas Gray, Jung-ი, Shelley, Wordsworth-ი და ასე შემდეგ, ну, Shelley საერთოდ იტალიაში კვდება. Фактиурат შეიძლება ითქვას, რომ იტალია თავისი, ასე ვთქვათ, მზით, იმიტომ რომ სამხრეთი ქალაქია, ანუ სამხრეთია, თავისი მზით, ქალებით და თავისი მონუმენტებით ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინა ინგლისზე და ну, აგრეთვე ევროპის სხვა ქვეყნებზეც, რა თქმა უნდა. Უნდა აღინიშნოს აგრეთვე გერმანელებიც აი იტალიის გავლენასთან მიმართებაში, რომელმაც ვინკელმანის შემდეგ კლასიციზმის დამსახურება აღმოაჩინა იტალიაში და ზაჩარიას ვერნერმა კათოლიციზმის ხიბლი დაინახა, ვთქვათ, იტალიაში და სტენდალს კიდევ იციტეს თქვენ ყველამ, რომ მას სურდა, რომ მისთვის მილანელი ეწოდებინათ. Და რაც შეეხება გოეთეს, უბრალოდ დავამატებდი, რომ ფერებმა იმდენად, ასე ვთქვათ, იტალიამ იმდენად დიდი ზეგავლენა იქონია მასზე, ანუ იტალიის ზუსტად აი მზე ფერებმა, რომ სწორედ იტალიაში მოგზაურობის შემდეგ მან დაიწყო ფიზიკის შესწავლა, დაინტერესდა ფიზიკით იმის გამო, რომ დაეწერა თავისი ნაშრომი დღედედეკურა, ანუ ფერების შესახებ ტრაქტატი, ну, ნაშრომი, რომელსაც იგი 12 წლის განმავლობაში მუშაობდა. Ანუ ფაქტიურად სწორედ იტალიამ მოახდინა მასზე იმდენად დიდი გავლენა, რომ მან სრულიად ახალი სფეროს, ასე ვთქვათ, გაცნობა მოიწადინა და ფიზიკის სფეროსი იმისთვის, რომ ფერების შესახებ შეძლებოდა ნაშრომის დაწერა, რომელიც შეიძლება ის შეცდა, ვთქვათ, ასე ვთქვათ, როგორც სამეცნიერო თვალსაზრისით, იმიტომ რომ ვთქვათ, არის ზიარება ნიუტონის შეხედულებას, მაგრამ ნუ გვექნება ჩვენ ამაზე საუბარი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ვთქვათ, ხელოვნების ისტორიაში ეს ნაშრომი, გოეთეს ნაშრომი უმნიშვნელოვანეს, ასე ვთქვათ, ნაშრომად ითვლება სწორედ ფერებთან მიმართებაში, აღქმასთან მიმართებაში და ასე შემდეგ. Ახლა მოგზაურობისკენ წადილი განსაკუთრებით იზრდება მე-19 საუკუნეში. Де Кюстини რუსეთში ჩადის და ის დაწერს La Russie en 1839, ანუ რუსეთი 1839 წელს, რომელიც გამოქვეყნება 1843 წელს. Შემდეგ ბალზაკიც იმოგზაურებს რუსეთში, იცით თქვენ, ტოლსტოი მოგზაურობს კიდევ პირიქით, ანუ უგაცვლად ხდება. ტოლსტოი მოგზაურობს პარიზში, სადაც აგრეთვე ჩადის ტურგენევიც. Ამავე დროს დელაკროას ცნობილი არის დელაკროას მოგზაურობა მაროკოში, ანუ ისევ და ისევ ნამდვილად ხდება, როგორც ვთქვათ, მე-19 საუკუნეში განსაკუთრებით, ну, იქამდეც ეს პროცესი იწყება, როგორც უკვე ვთქვით, მოგზაურობა, ვთქვათ, არამხოლოდ იტალიაში, ანუ სამხრეთ ქვეყნებში, არამედ ხდება აგრეთვე აღმოსავლეთ ქვეყნების აღმოჩენაც და აი სწორედ დელაკროას მოგზაურობა მაროკოში, საიდანაც ის ჩამოიტანს მთელ რიგ ჩანახატებს, მისი პალიტრა სრულიად შეიცვლება და ის დაწერს აგრეთვე, მისი ეს ჩანაწერები ძალიან მნიშვნელოვანი არის ხელოვანებისთვის, ასე ვთქვათ, თუ როდესაც ამ ჩანაწერები, რომელსაც ის მაროკოში ყოფნის დროს აკეთებს. Და შატობრიანი, ლამარტინი,
ნაპერი, ნერვალი, ხმელთაშუა ზღვისპირეთში მოგზაურობენ და ბევრი მოგზაურობს აგრეთვე ესპანეთშიც, ნუ გოძიე, რა თქმა უნდა, უნდა დავასახელოთ გოძიე, უნდა დავასახელოთ შატობრიანი, მერიმე, ჰიუგო და აგრეთვე ამერიკელებიც, ვთქვათ, ნუ შეგვიძლია დავასახელოთ ვაშინგტონ ირვინგი, ინგლისელი, ვთქვათ, ჯორჯ ბორო და ვენეციაში კიდევ, ვთქვათ, მოგზაურობენ მიუზე, ვაგნერი, ნუ ცნობილი, ასე ვთქვათ, თქვენ როგორც იცით აგრეთვე თომას მანი და ვთქვათ უკვე ნუ მე-19 საუკუნე ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ შექმნის მოგზაურის განსაკუთრებულ ტიპს ანუ რომელიც თავს ვთქვათ ანუ იმ მოგზაურის ტიპს რომელიც თავს უკეთ გრძნობს უცხო ქვეყანაში ანუ სხვა ქვეყანაში ვიდრე საკუთარ ქვეყანაში ბეკფორდი თავის მოთხრობებში აღწერს თუ რამდენად ადვილად განიცდიან ადაპტაციას ვთქვათ უცხოურ წესჩვეულებებთან და ძალიან ბევრი მათგანი სახლდება უცხოურ ქვეყანაში და იქ განაგრძობს მოღვაწეობას და ეს ადამიანები ვთქვათ ვინც უცხოურ ქვეყანაში სახლდებიან ძალიან მნიშვნელოვან და განსაკუთრებულ როლს თამაშობენ სხვადასხვა ჟურნალებთან თანამშრომლობით. ანუ სწორედ ვთქვათ მათი ეს ვთქვათ იმისათვის რომ მოხდეს კულტურული გაცვლა, ხო? ანუ ეს კულტურული გაცვლა ხდება ვთქვათ აისახება არამხოლოდ ვთქვათ მხატვრობაში, არამედ ეს კულტურული გაცვლა და მიმოცვლა აისახება აგრეთვე იმ სტატიებში ვთქვათ, რომლებიც იმ პერიოდის პერიოდიკაში თუ ჟურნალებში იბეჭდება და შესაბამისად ეს პიროვნებები, ვთქვათ ეს ხელოვანები, აგრეთვე რა თქმა უნდა, ისინი არ კარგავენ ურთიერთობას საკუთარ ქვეყანასთან და ბეჭდავენ ჟურნალებთან, თანამშრომლობენ საკუთარი ქვეყნის ჟურნალებთან. და ვთქვათ, შეგვიძლია მაგალითად დავასახელოთ ქალბატონი ბლეზ დე ბიური, რომელმაც ვაიმარში ცხოვრა და თავისი თანამშრომლობით Revue des deux mondes-თან, ანუ Revue des deux mondes-ის ერთ ჟურნალი, რომელიც შეგვიძლია ამ ჟურნალის სახელწოდება გადავთარგმნოთ, ვთქვათ, როგორც ორი მონდ არის სამყარო, ანუ ორი სამყაროს თუ ორი, ხო, ორი სამყაროს ჟურნალი, ანუ ეს შეგვიძლია გადავთარგმნოთ. აი ამ ჟურნალთან თანამშრომლობით და ამ ჟურნალის ერთ-ერთი დამაარსებელი იყო ფრანსუა დე ბიულოზი და ის უცხოური ღირსშესანიშნაობისკენ, რა თქმა უნდა, მან მოახდინა ამ ჟურნალის, ასე ვთქვათ, შემობრუნება, შემოტრიალება, ორიენტირება უცხოური ღირსშესანიშნაობებისკენ. და ვთქვათ, შეგვიძლია ამის მაგალითად ჩვენ უბრალოდ ვახსენოთ, თუ რატომ ენიჭება დიდი როლი უცხოურ ქვეყანასთან და ამ კულტურულ მიმოცვლასთან მიმართებაში დიდი როლი, ასე ვთქვათ, მოგზაურობას და ურთიერთგაცვლით პროცესს და უცხოთი, ასე ვთქვათ, დაინტერესებას, იმიტომ რომ ჩვენ გვახსოვს, რომ ძალიან სულ ცოტა და ადრე ვთქვათ მე-19 საუკუნის დასაწყისში, როდესაც მადამ დე სტალი დაწერს თავის შესანიშნავ ნაშრომს, ასე ვთქვათ, თუ ნაწარმოებს, რომელსაც მიუძღვნის გერმანიას, ანუ რომელსაც ჰქვია დე ლალბანი, ანუ გერმანიის შესახებ, თუ რა დიდ ცენზურას წააწყდება ის და ნუ ნაწარმოებს აგრძელავენ და ასე შემდეგ, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ და ნუ თვით ნაპოლეონიც კი, ასე ვთქვათ, გააგდებს ამ ქალს ქვეყნიდან იმისთვის, რომ ანუ გააძევებს ქვეყნიდან და მთელი რიგი კრიტიკა აწყდება იმის გამო, მხოლოდ და მხოლოდ იმის გამო, რომ თუ როგორ დაინტერესთა, ვთქვათ, ეს მწერალი უცხოური ქვეყნის კულტურით, ანუ როგორ გაბედა მან დაინტერესება უცხოური ქვეყნით და ამ ქვეყანაზე, ამ ქვეყნის შესახებ, ვთქვათ, ნაწარმოების თუ ნაშრომის შექმნა.
მეოცე საუკუნეში ჯერ გემის საშუალებით, შემდეგ კიდევ უკვე თვითმფრინავის საშუალებით, კიდევ უფრო და უფრო მეტად იზრდება გადაადგილების წურვილი. Და სწორედ აქ ვაწყდებით პოლ მორანის გამონათქვამს Rien que la terre. Ანუ მხოლოდ და მხოლოდ მიწა, ანუ მიწა, ასე ვთქვათ, მიწა როგორც დედამიწა, მხოლოდ და მხოლოდ დედამიწა. Კლოდელი და მარლო მალღო ჩინეთისკენ მიემგზავრებიან, ჟიდი კონგოში მიემგზავრება, თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს ალბათ, რომ არსებობს აგრეთვე იმ ტიპის მოგზაური და ამასაც იკვლევს შედარებითი ლიტერატურაცოდნება, ანუ ისეთი ტიპის მოგზაური ბრჭყალებში, რომელიც იძულებულია, რომ გადაადგილდეს.